Am ceva. Hai, Nazin. Cam ceva. Ცოტა დაველოდები, რომ იქნება კიდე შემოგვიერთდეს ხალხი, ხო? გამარჯობა. თამო. გამარჯობა ყველას. გილოც რა თემაზე უნდა ვისაუბროთ დღეს და ვისაუბრებთ საინტერესო თემაზე. ინტიმური ზონის მოვლაზე. რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩემი აზრით თემა. Და კი დელიკატური არის, თუმცა ყველაფრის აუცილებელი. ინტიმური ზონა საჭიროებს სათუთ მოვლას და თავიდანვე მინდა გამოვრიცხო სარეცხი საპონი და მსგავსი ხელსაწყოები, ასე ვთქვათ, და საშუალებები, ანუ ამაზე უბრალოდ არც ვისაუბრებ. აბსოლუტურად გამორიცხულია ჩემთვის, თუ ვიღაცისთვის მისაღები არის, მე არ შევდივარ თქვენთან კამათში. უბრალოდ ვისაუბრებ იმაზე, რა კრიტერიუმები მაქვს მე ინტიმური ზონისთვის პროდუქტების შერჩევისას, ასე ვთქვათ. მე დღეს ვისაუბრებ ორიფლეიმის პროდუქტებზე, რომელიც არის განკუთვნილი ინტიმური ზონისთვის. ეს არის სერია ფემინელი. ჩვენ გვაქვს რამდენიმე ინტიმ გელი, ანუ გელი ინტიმური ჰიგიენისთვის. აქვე ხაზგასმით მინდა ვთქვა, რომ ამ 21 წლის მანძილზე, რაც მუშაობ კომპანიაში, როდესაც ჩამოვარდება ხოლმე ინტიმ გელზე საუბარი, არაერთხელ მსმენია ესეთი პასუხი, რომ მე ეს არ მჭირდება, იმიტომ რომ გათხოვილი არ ვარ. ხაზგასმით მინდა ვთქვა, ინტიმური არ ნიშნავს სქესობრივს. შეიძლება თქვენ სქესობრივი ცხოვრებით არ ცხოვრობთ, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში, ისე როგორც კბილების გახეხვა გჭირდებათ, ასე გჭირდება ინტიმურ ზონას მოვლა სისტემატური. უბრალოდ ვიმეორებ, ჭირდება განსაკუთრებული მოვლა, იქიდან გამომდინარე, რომ ეს ზონა გვაქვს დაფარული და ეს ზონა საჭიროებს გარკვეულ pH balance, ასე ვთქვათ. რითი ხელმძღვანელობთ არჩევისას? კი, ძალიან ბევრი მეც ვიყენებ. მარიამ უკვე 21 წელიწადია, კონკრეტულად ორიფლეიმის ინტიმ გელებს. კი, აფთიაქებშიც იყიდება არაერთი ინტიმ გელი. მე შემიძლია გითხრათ, რითი არის სანდო და ხარისხიანი, რითი განსხვავდება კონკრეტულად შვედური? პირველ რიგში ზუსტად ის, რომ არის შვედური და ჩვენ ვიცით, რომ შვედური სტანდარტი არის ძალიან მაღალი, გაცილებით მაღალი, ვიდრე ის ევროსტანდარტი. ანუ თუ ვთქვათ, ევროპის ტერიტორიაზე არის გარკვეული შეზღუდვა და ევროსტანდარტის მიხედვით არის აკრძალული 1000-ზე მეტი ინგრედიენტი, რომელიც არ უნდა შედიოდეს პროდუქტში, იმისთვის რომ იქნას გაყიდული ევროპის ტერიტორიაზე და იმისთვის რომ ევროპის ტერიტორიაზე გამოიყენოს მომხმარებელმა შვედებს, ეს სია აქვთ გაზრდილი კიდე რამდენიმე ასეული ინგრედიენტით, ანუ 700-800 ინგრედიენტი კიდევ დამატებული არის. ანუ შვედებს უფრო მაღალი სტანდარტი აქვს და უფრო, გამარჯობა ყველას,
უფრო მეტი აკრძალვა აქვს, ასე ვთქვათ. ასევე ჩვენი ინტიმ გელების ხარისხს ადასტურებს საერთაშორისო გინეკოლოგთა ასოციაცია და ამის სერტიფიკატი აქვს ახლავს ყველა ამ პროდუქტს. ასევე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ საწარმოებს ყველა იმ საწარმოს, სადაც იწარმოება ორიფლემის პროდუქცია, აქვს მინიჭებული GMP სერტიფიკატი და ეს ნიშნავს იმას, რომ პროდუქტი გადის შემოწმებას ყველა იმ ეტაპზე დაწყებული დარგვიდან და ნიადაგიდან დამთავრებული მომენტით, როცა ის პროდუქტი უკვე ჩემ ხელში არის, ანუ ყველა ეტაპზე გადის უმკაცრეს შემოწმებას. და ასევე ის ფაქტი, რომ ყველა პროდუქტი, მათ შორის ინტიმ გელები, გადის კლინიკურ ტესტირებას, კლინიკურს და არა სამომხმარებლო ტესტირებას, ეს ერთმანეთისგან განსხვავებული არის. ეს ორი ტესტირება და კლინიკური ტესტირება ბევრად უფრო სანდო არის და დასაყრდენი, ასე ვთქვათ, არჩევისას. ამიტომაც მე ესე გახსნილი გულით გთავაზობთ მაინდამაინც ჩვენ ინტიმ გელებს. კი, ნაზი, ნამდვილად მეც მაყოფილი ვარ. ესე იგი, ინტიმური ზონისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ იყოს დაცული გარკვეული pH ბალანსი. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, გაცილებით მნიშვნელოვანია, ვიდრე ეს შეიძლება ჩვენ წარმოგვედგინოს, იმიტომ რომ მავნე ბაქტერიებმა შეიძლება გამოიწვიოს არაერთი დაავადება, რომელიც მერე რთულდება და გინეკოლოგიურ სფეროს ცდება და შეიძლება მამოლოგიური პრობლემაც კი იქნას გამოწვეული დროთა განმავლობაში. ამდენად ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის, სათუთად იქნას შერჩეული მოვლის საშუალებები. ჩვენ ინტიმ გელებში არის რძის მჟავა, რომელიც არის აუცილებელი ინტიმური ზონისთვის და ასევე არის ზღვის პრებიოტიკები, ნატურალური პრებიოტიკები. იმისთვის, რომ გვესმოდეს პრებიოტიკი რა არის, ეს არის აუცილებელი ბაქტერიების საკვები, ასე ვთქვათ, ხო? ანუ მავნე ბაქტერიები კი არა, ის აუცილებელი ბაქტერიები, რომელიც უნდა იყოს კანის ზედაპირზე, აი იმათვის, ამ ბაქტერიებისთვის არის ესე იგი საკვები, ანუ პრებიოტიკები. ჩვენი ინტიმ გელები არის ესე სხვადასხვა ფერის და შემადგენლობის და თითოეულ ინტიმ გელს აქვს რაღაცა კონკრეტული დანიშნულება, თუმცა თავიდანვე სანამ სათითაოდ ყველაზე მოუყვები, ვიტყვი, რომ პრინციპში ნებისმიერი ინტიმ გელი ნებისმიერი შემადგენლობით შეიძლება იქნას გამოყენებული ყველა ასაკის ქალბატონისთვის და ცხოვრების ნებისმიერ ეტაპზე. უბრალოდ თითოეულ ინტიმ გელს აქვს კიდევ რაღაცა თავისი მიმართულება, რომელსაც მე ახლა გაგაცნობთ. მაგალითად არის აი ესეთი ალოეთი და ბალბას ექსტრაქტი, ანუ ამაში არის ზღვის პრებიოტიკები, ამაში არის რძის მჟავა და არის დაცული ეს pH ბალანსი, არის გინეკოლოგთა ასოციაციის სერტიფიკატი, კლინიკური ტესტირება, ყველაფერი არის. უბრალოდ რახან არის დამატებული ალოე და ბალბა, შესაბამისად ეს გამოდგება იმათვის, ვისაც აქვს გაღიზიანება ინტიმურ ზონაში და ეს არის ესეთი დამამშვიდებელი ეფექტით, ესე იგი ალოე და ბალბა. ასევე არის აი ასეთი ვარდისფერ თავსახურიანი ინტიმ გელი, ამაში არის მოცვის ექსტრაქტი და ჩვენ ვიცით, რომ მოცვი არის ძლიერი ანტიოქსიდანტი, ანუ ამ ინტიმ გელს აქვს განსაკუთრებული დაცვითი ესეთი უნარი, შესაბამისად მიზანშეწონილი კი არა, სასურველი არის, რომ თუ ქალბატონი არის ლაქტაციის პერიოდი აქვს, ან ფეხმძიმედ არის, ანუ განსაკუთრებული დაცვა ჭირდება და განსაკუთრებული მოვლა ჭირდება, აი მაშინ შეიძლება გამოიყენოს აი ეს ინტიმ გელი. თუმცა ვიმეორებ, ამას თუ გამოიყენებს არაფერი, უბრალოდ ამას მეტი დაცვა აქვს. ასევე აი ეს იასამნის ფერთავსახურიანში არის დამატებული ის ექსტრაქტი და ის ექსტრაქტი უფრო მეტად ახშობს უსიამოვნო სუნს და შესაბამისად უფრო მოუხდებოდა მოზარდ პერიოდში გოგონებისთვის 13-დან 18 წლამდე, როცა ინტენსიურად მიმდინარეობს ჰორმონალური ცვლილებები ორგანიზმში და შესაძლოა დისკომფორტი ექმნებათ და მაშინ აი ასეთი ინტიმ გელი მათთვის უფრო კარგი არჩევანი იქნებოდა.
ასევე არის აი ასეთი ყვითელ თავსახურიანი, რომელშიც არის დამატებული გლიცერინი, D ვიტამინი, პანტენოლი. Ეს ინტიმგელი უმჯობესია გამოიყენო ქალბატონებმა, ვისაც უკვე აქვს მენოპაუზა. ჩვენ ვიცით, რომ გარკვეულ ასაკში, როდესაც მენოპაუზა დგება, ჰორმონალური ცვლილებების ფონზე ამ პერიოდში ქალბატონებს აქვთ მეტად სიმშრალე ინტიმურ ზონაში, რაც დისკომფორტს უქმნის ქალბატონებს და ამიტომაც აი ეს ინტიმგელი არის გამდიდრებული ისეთი ნივთიერებებით, რომელიც ამ დისკომფორტს მოუხსნის. ამიტომ მენოპაუზისთვის ქალბატონებისთვის არის აი ეს რეკომენდებული. ასევე მინდა გავამახვილო ყურადღება კიდევ დამატებით რამდენიმე პროდუქტზე, რომელიც ასევე არის სერიაში ფემინელი. აი ეს არის ინტიმური ზონისთვის სპეციალური კრემი, დამარბილებელი კრემი, რომელიც ასევე ხელს უწყობს საჭირო ბაქტერიების საკვებს იძლევა და მავნე ბაქტერიებს სპობს და უნარჩუნებს ადამიანს ინტიმურ ზონაში საჭირო pH ბალანს. Здравствуйте, Ольга. ასევე მინდა გავამახვილო ყურადღება დეზოდორზე ინტიმური ზონისთვის, რომელიც ხშირად არის ხოლმე აქციებით კატალოგში და მიაქციეთ ყურადღება, როცა იქნება ხელმისაწვდომი ფასი, აუცილებლად შეიძინეთ, თუმცა აქციის გარეშეც ძალიან ადეკვატური ფასი აქვს ამ პროდუქტსაც. მინდა რომ გითხრათ, რომ უმჯობესია რომ გამოიყენოთ აი ასეთი დეზოდორი ინტიმური ზონისთვის და არა სხვა რომელიმე პარფუმერული პროდუქტი, რომელიც არ მოიტანს სიკეთეს. და ეს კონკრეტულად დეზოდორი შედგება ისეთი ინგრედიენტებისგან, რომელიც ასევე დაიცავს საჭირო pH ბალანს ინტიმურ ზონაში. და ასევე მინდა რეკომენდაცია გავუწიო აი ამ არაჩვეულებრივ gels გაპარსისთვის, რომელიც არის ასევე განკუთვნილი როგორც ინტიმური ზონისთვის, ასე პრინციპში მთლიანად სხეულზე შეიძლება გამოიყენოთ, მაგალითად ფეხებზე არასასურველი ბეწვების მოსაშორებლად გაპარსვამდე დაიტანოთ ეს გელი და მაშინ გაპარსვა ბევრად უფრო კომფორტული, რბილი ხდება და არ ზიანდება კანის ზედაპირი. აი ეს არის ის, რაც მინდოდა მეთქვა ინტიმური ზონის მოვლასთან დაკავშირებით. რეკომენდაციას ვუწევ მაინც და მაინც ჩვენ შვედურ ინტიმ გელებს. მინდა გითხრათ, რომ მოქმედ კატალოგში 3-ზე არის ძალიან კარგი აქცია, ახლა შეხედეთ, მხოლოდ 8 ლარად არის აი ეს 3 ინტიმ გელი, მხოლოდ 8 ლარად, დანარჩენი 2 ახლა არ არის ფასდაკლებით, მაგრამ მე ვიცი, რომ ყვითელზე მაგალითად 24 იანვრიდან იქნება აქცია და შეგიძლიათ 24 იანვარს შეიძინოთ, თუ მაინც და მაინც აი ესეთი სპეციალიზირებული ინტიმგელი გჭირდებათ, ანუ თუ მენოპაუზა გაქვთ. დავასრულებ იმით, რომ ეს პროდუქტები ჭირდება ყველას, გოგონებსაც, ქალბატონებსაც, ნებისმიერ ასაკში და ნებისმიერ მდგომარეობაში, ამიტომ აუცილებლად გამოიყენეთ სანდო აპრობირებული, კლინიკურად ტესტირებული, ხარისხიანი შვედური პროდუქტი იმ ზონისთვის, რომელიც საჭიროებს განსაკუთრებულ სათუთ მოვლას. თუ რაღაცა კითხვები დაგჭირდათ, დამისვით კითხვები კომენტარებში ან მომწერეთ პირად მიმოწერაში, მე სიამოვნებით გიპასუხებთ ყველა კითხვაზე. ახლა კი გემშვიდობებით, ხვალამდე ხვალინდელი პროდუქციის 5 წუთამდე ჩემთან ერთად.